ამჟამად ყაზბეგში ვცხოვრობთ, დაახლოებით უკვე 5 თვე არის, რაც არ დასაქმებული აქ. Მანამდე წასული ვიყავი სტუდენტობის დროს და როგორც კი შევიტყვე, რომ აქ აღნიშნულ იმაზე შესაძლებელი არის უკვე დასაქმება, გამოვთქვი სურვილი დაბრუნებულიყავი ჩემ ხარეში და მიმეღო მონაწილეობა ამ მნიშვნელოვან პროექტში. Ლოჯისტიკის სამსახურში ვარ, უშუალოდ გამოცხადებული იყო საიძე, კობი ქვეშეთის გზის საიძე გამოცხადებული იყო ვაკანსია, რითაც დავინტერესდი, გავაგზავნე ჩემი CV, ანუ პირადი მონაცემები, მოხდა დაკავშირება, გასაუბრება მოხდა უშუალოდ და შესაბამისად მოხდა კიდევაც ჩემი აყვანა. ძირითადად მანქანების მიმართულებით, მანქანების გადაადგილება, ტრანსპორტირების მოსახურება, მე თვითონაც ვეწევი მანქანების ტრანსპორტირებას და დავალებების შესაბამისად სხვადასხვა რაღაც ნივთების ტრანსპორტირების ვართვა. Am proiectul de asolare și de gratuit, am picrop, am radgan, aseti mișolobis, gza, etteba, și s-a zlebelit cineva, s-a dus o business activă, pe mizgan, horceleba, azbegis raion și s-a zbat, ce-mi s-o peșit, tulirom, es proiectul de gratuit, am la soplistul și cineva mișolovani, da s-a cum e biscut hit, da s-a dus o business proiectul de asolare.